მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ესე იგი, კითხვა დავწერ. აბა დღეს რა რა უნდა წავიკითხო მეთქი და აბა რა უნდა წავიკითხო და საქმეები თავი რვა. გადაიშალა ციკლი. მოდი წავიკითხოთ ახლა საქმეები თავი რვა და გავარშიოთ. და სანამ შემოვიახდებით, მანამდე მოგიყويთ ერთ რამეს. აა, ესე იგი, თუკალიი გინება გიჟია თურმე. ნერასაც არ ვთვლი რომ ასია, თუ ხალეიგინება ძალიან ჩეულებრივი საკითხია, იმედია ქალსაც აქვს მოთმინების ფიალა, მასაც ევსება ხოლმე მოთმინების ფიალა და სადღაც აი ევსება ხოლმე მოთმინების ფიალა დაそれც მასზე გადადგება ხოლმე ჯოხი, ვინც აი ამ ავსებულ ფიალას გადაავსებს ხო და აქედან გამიმדינה რა მერე იწખებს ადამიანი იმას რასაც იწખებს. ახლა დავიწყოთ, მოგესალმებით, შემოიერთდენთ ზუსტად ერთი ადამიანი. თავი روا საქმეები. ეკლესიის ძეwna იერუსალიმში და გაფანტვა. პირველი, ხოლო სასი ხოლო საბლე იწონებდა მის მოკლას. იმ დღებში მოხდა იერუსალიმის ეკლესიის დიდი ძეwna და ყველა მოციქულების გარდა გაიფანტა იუდეასა და სამარიის მხარეებში. და ყველა მოსიქულების გარდა გაიფანდა იუდეასა და სამარიის მხარეებში ყველა გაიფანდა. ამັດ გარდა. ხთვის მოშიშმა კაცებმა დაკرزალეს სტეფანე და დიდად იგლოვეს იგი. ესე იგი სტეფანე უკვე მოკლეს. სავლე კი არბევდა ეკლესიას იჭრებოდა სახელში და ძალით გამოხყვდა მამაკაცები და დედაკაცები და საფყროבילებში ყრიდა მათ. საფყროבילებში ყრიდა მათ. ამასობაში გაფანტულები მიდიოდნენ და ახარებდნენ სიტყვას. ფილიპეს ქადაგებდა და მკურნალობა სამარიაში. ეს იგი არის საულეზე, მეგობრებო, საუბარი, რომელიც გახდა პავლე. ეს იყო ეს საულე, რომელიც შემდეგ პავლე ხდება. აм ზოგიერთი წყაროს თანახმად, პავლე საერთოდ არ არსებობდა ქრისტეს მციკულებსში, მაგრამ ნახოთ, გავაგზელოთ. ფილიპეს გადაგება და მკურნალობა სამარიაში. ასე ჩავიდა ფილიპე სამარიელთა ქალაქში და მათ უკადაგებდა ქრისტეს. ხალხი ერთსულოვნად ყურს უგდებდა, რასაც ფილიპე ლაპარაკობდა, უსმენდა და ხედავდა, რა ნიშნებს ახდენდა იგი. ვინაიდან მრავალთაგან რომელიც არაცმინ და სულებით იყვნენ შეკრობილი, ხმამაღალი ყვირილით გამოდიოდნენ. მრავალი დავრდომილი კი ყოჩლი იყუნებოდა. დავრდომილი და ყოჩლი იყუნებოდა. დიდი სიხარული იყო იმ ქალაქში. იმავე ქალაქში იყო ერთი კაცი, სახელად სიმონი, რომელიც ადრევე გზნეულებას ეწეოდა და აოცებდა სამარიელთ ხალხს. მ თავი დიდი ვინმე მოხქონდა. ყველა დიდი ბატარი, ყველა დიდ ბატარიანა ყურს უგდებდა მას და ამობობდა ეს ის ღთიური ძალა, დიდად რომ იწოდებამ. მოიხაგავა კროტეს. აჰა. შეგავაგზავნოთ საქმეები 8 მე-11, ესე იგი მერვე თავი მე-11 მეხლი. ყურს კი იმით მოგდებდა მარს ყურსკიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი натали viếtოთ, дорогие друзья, о сакне обида, и сеньი ძალიან уазотме чуენбаме. Ай, намда ძალიან уазотме чуენба, ვინ რა გააკეთა, მე ქრისტეს, მე საერთოდ არ მაინტერესებს, რა. Моди, ახლა გადავშალოთ, ქრისტემ რა გააკეთა, იქ და წავიკითხოთ ისინი. ა მრიშხანებაზე და მკვლელობაზე. აუ რა მაგარი რაღაცაზე გადავშალე, ძალიან მაგარი რაღაცაზე გადავშალე მეგობრებო რა. ხო და მოდი ეს წავიdevkitოთ. მრიშხანებაზე და მკვლელობაზე. აჰა მათે сахарება მეხუთე თავი, ესე იგი 21ე მუხლი. თქვენ გსმენიათ უთქვამთ ზოლებისთვის, араკლა ვინც მოკლავს სასჯელს სასჯელის თან თანამდები იქნება. მე კი გეუბნებით თქვენ, ვინც უმიზეზოდ განურისხდება თავის ძმას, სასჯელის თანამდები იქნება. ვინც თავის ძმას ეთყვის რაკა سينيدრიონის თანდები იქნება, ხოლო რომელიც ეთყვის სულელო, ცეცхლის გენიის თანდები იქნება. გესმით, მეგობრებო? ამას ხშირად გეუბნებით ხოლმე, რომელიც ეთყვის სულელო რა. ანუ სულელ სულელი არ უნდა ახსენოთ. შეგიძლიათ განრიცხდეთ, ანუ თუ კი თქვენ განისხება, თქვენი განისხება არის, აი ნახე აქ როგორ წერია, რომელიც უმიზეზოდ განურისხდება თავის ძმას. ეს არის თუ შენ მიზეზი არაგაკ და განურის ხდები შენს ზრას სასჯელის თანამდები იქნება. ვინც თავის ძმას ეთვის რაკა. ხო? სინედრიონის თანამდები იქნება, ხოლო რომელიც ეთვის სულელო წე ცეცხლის გენის თანამდები იქნება. ამიტომ თუ მიდან შენს ზღვენს სამსხwrapperElოზე და იქ გაგახსენდა რომ შენს ძმას რაიმე აქვს შენს ძინა ავდეგ მიატოვე შენი ზღვენი სამსხერ სამსხერप्लოსთან და წადი შენს ძმას შეურიგდი შემდეგ მოდი და შეესწირე შენი ზღვენი ზღვენი კი არა ზღვენი უნდა ეცეროს მე ესე მგონია უბრალოდ ისეთ ყავს ზღვენია და არა ზღვენი შეურიგდი შენს მეტოქესს გასწრაფოთ ვიდრე მასთან ერთად გზას ადგახარ. რომ მეტოქემ არ გადაგახცეს მსაჯულს, ხოლო მსაჯულმა არ გადაგახცეს მსახურთ და არ ჩაგაგდოს საყრბილეში. პირდაპირ ეუბნება სიტყვებს პატრიარქს რა. პატრიარქს ეუბნება შეურიგდი შენს მეტოქესს. თუ პატრიარქი მე მეტოქეთ აღმიქoauthს, აუცილებლად უნდა შემირიგდეს, მაგრამ ეს მაგას არაკეთებს. ჭეშმარიტად გეუბნები შენ 2-დან ვერ გამოხვალ, ვიდრე უკანასკნელ კვადრანტს არ გადაიხდი. კაცმეც. დავედით ახლა აქეთ. გुलिसთქმის შეხედო, გुलिसთქმით შეხედო. განსვენიეთ, რომ თქმულა არ იმრუშო. მე კი გეუბნებით, რომ ყველა, ვინც ხალს გुलिसთქმით უყურებს, მან უკვე იმრუშა. მასთან თავის გულში. აბა ის ქართველកაცებს ვუთხარი ერთი: "თუ გაცდუნებს შენი მარჯვენათფალი, ამოიithარე და გადააგდე. ვინაიდან უმჯობესია შენთვის რომ ერთი ასო, ასოთაგანი დაგეღუპოს ვიდრე მთელი შენი შეული გეენიაში ჩავარდես. გეენიაში ჩავარდես. თუ შენი მარჯვენა ხელი გაცდუნებს, მოიკითხე იგი." და გადააგდე ვინაიდან მოიკვეთე იგი და გადააგდე ვინაიდან უნჯობეს ეს შენთვის რომ ერთი ასოპერათაგანი დაგიღუპოს ვიდრე მთელი შენი შეეული გეინაში ჩავარდეს გაღრისთვის ასევე ნათქვამია ვინც თავისელს გაუშევს მისცეს მას გაღრის მოწმობა მისცეს მას გაღრის მოწმობა ესე იგი იმ დროში იმ დროში კაცები იყენებდნენ თავიანთ შაის ამ ძალაუფლებას და არაძელდნენ ქალებს გაღრის მოწმობას ხედავთ მე კი გეუბნებით თქვენ ყოველი ვინც თავის ძოლს გაუშებს სიძვის მიზეზის gareše იგი მას მრუშად აქცევს ვინც გაშובულს შეირთავს მრუშობს გესმით აქ რა ზია საუბარი ხო და ის მღდელი რო დადგა და ეუბნება შვილო მოითმინე შენ ჯობია რომ 4 შვილის დედა მოითმინონ კაცის მრუშობა ვიდრე გაეყაროთ ერთმანეთს. ოქეი, კაი, გავანებოთ თავი რა. მე კი გეუბნებით თქვენ სულ არ დაიפיცოთ არც 차 არცა რადგან ღვთის დახტია იგი. აм, აქ დაფიცე ვაზიად გამორჩა 23-ე მუხლი. კიდევ გსმენიათ, რომ მოתქვად ძელებისთვის არ დაიფიცოთ ყuilად, არამედ შეასრულა შენი ფიცი უფლის წინაშე. მეკი გეუბნებით თქვენ, სულ არ დაიფიცოთ არცცა, რადგან ხთვის ტახტია იგი. არც ქვეყანა, რადგან მის ფერхта кварცხლებია იგი. არც იеруსალიმი, რადგან დიდი მეფის ქალაქია იგი. არც საკუთარი თავი დაიფიცო, რადგან ერთი ღერით მის გათეთრება არშ ან გასახავება არ შეიძლება. Аramid იყოს თქვენი სიტყვა, ჰო, ჰო, არა, არა. რაც ამაზე მედია ის ბოროტისაგანა. ესე იგი, ძალიან ხშირად იფიცებდნენ, აი აი ხλα, ვინც ერკევა სიღრმეებში, ხო ადამიანებო, მოდი მომატვიალეთ რა. ვინც სიღრმეებში ერკვევით, ხო? ად პირდაპირ მიუჩითებს იმ დღევანდელობაზე რაც იყო პირდაპირ აა იერუსალიმში ესე იგი იფიცებდნენ სასოწარკვეთილად ესე იგი როგორც დღეს საქართველოში ყოველი მეორე ადამიანი დედას ფიცავარ მამას ფიცავარ გეფიცები შულებს გეფიცები მამას გეფიცები იმას გეფიცები ესეთი რამე იერუსალიმში არ ხდება ხალხო და თქვენ გნობიათ რომ იერუსალიმში რო ყოფილი ხო ეს აი ეს ეს ვითარება ხარაც მოუყევი ხო ისინი უცფად შეიცლებოდნენ 2000 წლის განმავლობაში, არ შეიცლებოდნენ, მეგობრებო, საერთოდ არ შეიცლებოდნენ. ეს ვითარება ისეთვე დარჩებოდა. აქედან გამომდინარე, მე აქედანაც ვვასკვნი, რომ ის სიტყვათა ლექსიკონი, რაც ქონდათ ადამიანებს იმ პერიოდში, ისევ და ისევ საქართველოს ტერიტორიას შეესაბამებდა. გადახედეთ საქართველოს ყოველს ფიცი ფიცი ფიცავარ ფიცავარ აკერია პირზე. ყოველას агер गेуვნება амбопс христе ра да эуვნება имат им сазогадоебас ну даифицет сасацифицетნენ турме мицсацифицетნენ мзესაც მтоварე ავი ყველაფიсიფიцетენ საქართველოს გადახედეთ аба дабал эсе ცოტა дабал ფენაში ყველგან რო ეგეთი იგივევითარება რო არის იგივევითარება და эуვნება ра христе რო агар даифицოთ არ არის თქვენი არაფერი არស្ვენი თავია თქვენი რო даифицოთ თქვენი თავი ხო ამა ვინ ზეგი ჩემシュვის ფიცავად ჩემთავს ფიცავარ შენტავს ფიცავარ ყველა ეს არის ქართული კულტურა მეგობრებო ეს კულტურა დღემდე ვერ შეიცალა და იერუსალიმში ახლა ვითომ რო გვატყუებენ რომ იერუსალიმში არის ქრისტე ქრისტე სადაცაც ის ვითომ ჯვარს იქ ესეთი ესეთი ფიცე და ფიცება და იმას ფიცავარ და ამას ფიცავარ და შენტავს ფიცავარ და ჩემთავს ფიცავარ არ არსებობს ხალხო მე ვიცნობ იუდეველებს არ არსებობს მე ვიცნობ უნივერსიტეტიდან ხალხს, რომელიც არ აკეთებენ ეგეთ რაღაცას. და აჰა, კიდევ ერთი მწიცებულება თუ კი ფრიზელი გონება გაქვს, რომ საქართველოსი ხდებოდა ეს საკითხები. საქართველოს პროტოკართული, ესე რომ ვთქვათ, ტერიტორიაა ეს, პროტოკართული საზოგადოებაა ეს, რომელიც პირდაპირ ქრისტეს შეეჯახა რა შეეჯახა და მცხეთაში ცხეთა იყო სავსე ურიებით დღესაც ახლა აღდგა იმაშვებიან რა ივსებიან თანდათან ადგილებს ყიდულობენ სულურიებით არის გადასახული და ناقიდია ყოველ ადგილი ტერიტორია ურიების მიერ და ბრუნდებიან ისევ თავის იერუსალიმში ხო გადააკეთეს, ეხლა იქ ვერ დაიიმკვიდროს ადგილები, ესე იგი არავინ არ მისცათ უფლება რომ იქ ადგილი დაიიმკვიდრონ, იმიტომ რომ ეს არც მათი ადგილია და არც მათი მათი მეფის და არც არავის არ განგად მეფი არ ყოლიათ და ისევ მოდიან ეხლა უკან და უნდათ რომ საქართველოსი ქართელები ესე იგი ფაცხაფუצchid აქედან გაყარონ. ყველანაირ ზეწოლას აკეთებენ იმისათვის რომ ქართელები თავი ნებით წავიდენ, თუ ნებით არა ბომბებით და მკვლელობებით და იმით რომ გაგიჭირვონ საქმე საქართველოს. მათ ისulisკვეთება არის ვაჭრობა, საქართველოს პროტოკართული, რაც აი ჩვენს ჩვენს მეფებს შეეხებოდათ მეფური სისხლი, სადაც იყო მათთვის ვაჭრობა იყო ყველაზე დაბალი საზოგადოების მიმნიშვნელ. ვაჭრობა ეკუთვნოდა დაბალ საზოგადოებას. და დღეს аба ვაჭრობის თარი სახსაქაობა და ყველა რა თქმა უნდა ვაჭრობს უყურებს ერთადგილში იმიტომ რომ აინტერესებთ ფული აინტერესებთ კარგი ცხოვრება აინტერესებთ მაგად არ აინტერესებ გაიგონ სიმართლე მაგად აინტერესებთ მოიცა რა ერთხელ მოვიდივარ ცხოვრებაში მათ ცხოვრე კატკვილად მ ეს მათი არქევანია მე ამ ადამიანებს კი არ განვიკითხავ ეს მათი არქევანია და თითოეული თქვენგანის არქევანია ის სიცხის სტილი ანუ ის სტილი, როგორცაც თქვენ ირჩევთ ამ xcorებაში. არა მე იყოს თქვენი სიტყვა ჰო ჰო ან არა არაო, რა გესმით? პირდაპირ აღვნიშნო მაგაც, ესე იგი, აი, წარმომიდგენია რა მე რო შენტვის მელაბარაა, ეხლა შენ სიტყვაზე იტყოდი, როგორც ახლა დღეს სიტყვაზე ვაიმე, ვაიმე, ყოლა ვაიმე, ვაიმე დედა რა კარგ ვაიმე, ყოლა ამ ვაიმე სიტყვას რომ ყოველ ორ წუთში კი არა, ყოველ ერთ წუთში ამბობს თავში წખევლა ამ სიტყვით იგივენაირად იყო და არის დღესაც და იყო აა სადაც ალბათ რომ მკითხავდი მ დღეს რატომ მოხედი გვიან დედაスピცა ვარ დავიწებდი ეგრე აი ამ სიტყვებით გეფიცები აი ესე და ეს ცას გეფიცები მიცას გეფიცები ესე დავიწებდი ალბათ პირდაპირ laparos როგორც აი ეს სიტყვა გვაქვს დღეს ჩვენ ვაიმე აიმე აიმე კარგი რამე არ ვაიმე არის ავიწევლა саза じゃ яни мртал саубро пасия რაც კიომი карт картセцхли გამოიარა იბერიამ ამ ყოლაფის ზურგშუკან იდგა ორიараთა ამ ეძირკვა სრულად შენი გენო ფონდი ხოდა აა საინტერესო ამას ამბობს ქრისტიაი აკ ზუსტად რა რომ ესე იგი ხალს გაуშევდნენ და ისე აწვალებდნენ რომ გაღრის მოწმობას არაძლევდნენ. მე კიდე ვინც თვალით შეხედაო და აბა დღეს შეხედეთ მუღდლებს რა დღეში არიან, შარბალი როგორ გაწია, იმაზეც პრეტენზია აქვს შარვლი თუ შემოდიხარ, იმიტომ რომ ხედავენ უკანალს და უკანალზე ერთი ადგილი უშეშდებათ ხოლმე მაგაც და უკაცრავად და რა შეიძლება ესე რა? კრისტიან დაიმს გავსეთ, თუ თქვენი თვალი გააცუნებთ კალსკი არ შემოახვიოთ ტილოები არამე თქვენ თვალი ამოიღეთ და გადააგდეთ ის თვალი. თქვენ თავზე იმუშავეთ, ქალებს რომ არ ჩააცოთ ჩადრები და რა ვიცი, ისლამურ ქვეყნებში ჩადრები მარტო თვალები უჭანს, მარტო არ იმასაც ზოგიერთს არ უჭანს თვალები, იმანაცეც დავიდნენ იმ დონეზე, რომ თვალებს კი ერთად გისულშეშებთ და უკაცრავად რა, აი ძალიან გთხოვთ რა, მამაკაცებო, მოიკრიბეთ გონება. თუკი თქვენ ქრისტიანებს უწოდებთ თქვენ თავებს და გააცდუნებთ ქალის ერთი ადგილი უკან ამხარე და წინ ამხარე გამობურცულები, მაშინ თქვენივე თვალების გამოჩიჩქונה მოგიწევთ. ქრისტეს სიტყვებით. და ქალები არაფერ შუაში არიან. როდესაც жереგერცი თავსაבורავი ვინ გითხრათ რომ ქრისტე პირდაპირ ეუბნება სამარიელ დედაკაცს რომ შემოვა და მარი ზეთრო დაასხავს. ქრისტეს ფეხი ფეხებზე ზეთით დააბანს, ნესაცხებლითო დააბანს ფეხებს. პირდაპირ ეუბნება აი შუც. არ არისო, არ სადარწერია თორაში რომ თავსაბურავი უნდა ეკეთოს ქალსო. ეს კულტურის ნაწილია მხოლოდ, ეუბნება ქრისტეს. არც თავსაბურავი არის საჭირო ქალისთვის. მაგრამ აბა თავსაბურავი არ გაგაკეთეთ, დღეს კინწისკwrit გამოგაგდებენ ეკლესიიდან. კინწისკwrit. ერთი კაცი რომ შორტებით შევიდა, ისიც ტურისტი. ვერ უყურებთ როგორ გამოაგდო იქიდან ეკლესიიდან იმ მგდელმა? ხო ნახეთ ვიდეო. выгацаებს маგრად მოხდათ ჩემი გინება რა маგრადს აი ძალიან маგრადს მე თქვენ კი არ გაგინეთ დედის ერთი ადგილი ხალხო მე ვაგინე იმას ვინチ მსახურებს და რა მე პრეტენზია თუ გაქვთ შემს მიმართ იმის გამო რომ იმას ვაგინე ერთი ადგილი ხო ან მოდით აქ ჩემთან მოდით ჩემთან აი აქ, სახშენ და მითხარით რა პრეტენზია გაქვთ. კაცებს განსაკუთრებით მოედებოდოთ ახლა გულზე, ო რა კაცივითი გინა. rato კაცივით რო ამუშავებთ ქალებს ეგ რატო არ გვხდებათ გულზე ერთი მაინტერესებს. კაცივით სამსახურებში რო უშევთ ქალებს ეგ არ გვხდებათ გულზე, მარტო გინებაა ძალიან ცივი ხო? კიდე რამდენი გამხილოთ კარგიც რა? გეყოფათ თქვენივე თავის მხელა. ხალხზე თუ გადაავედი, იმდენია სამხედი რომ ჯობია ისო პატრიარქთან დამდოვოთ რა. დაგასწორებთ მიწასთან იცოდეთ რა. იმდენი მაქვს სამხედი თუ ხალხზე გადაავედი. სანამ ხალხის გინებას დავიწყებ, ისევ ჯობია რომ პატრიარქი მაგინებინოთ რა. მართლა გირჩევნიათ. და კიდევ ერთხელ გეტყვით რა, თუ ქალის გინება გულზე მოგხვდათ კაცებო? გინება კი არა, ქალები ისეთ საქმეებს სა�ეთებენ, რომ მიმიქარავს კაცები რა. ადექით და აიღეთ ის საქმეები თქვენს თავზე, თუ ეგეთი მაგარი ტიპები ხართ და ქალის გინებას თუ ვერ იტანთ. ჰმ გამომიხუდით კაცები. კაცები თუ ხართ? თუ გესმით ესეთი რაღაცები, რაც შემსყურამდე მოვიდა და თქვენს გაგანდეთ. რა გაყობთ, ნახში რა გამყოფებთ მშვიდათ. ენები თქვენ არ გაქვთ? თქვენ არ შეგიძლიათ რომ დაიწყოთ ხმამაღლა საუბარი? გეშინიათ? და მე ის გიტყდებათ რომ ხალი იგინება? ბოლოჟამს კაცებს კაცების შერცხვებს და კალებს კალობაო ეს ამბობს ვერი გაბრიელი და მართლაც ეგრი არის არ არ გავიგო ვინმესგან რომ ეს რა კაცივით იგინება აი კაცივით საგინებელია და იმიტომ კაცივით ვიგინები რა იმიტომ კაცები არ არიან ამ ქვეყანაში როგორც შანს რა ვერავინ ვერ მივიდა პატრიარქთან და ვერავინ ვერ მოსთხოვა პასუხი ვერავინ ვერ მი ვერც ერთი კაცი ვერც ერთი კაცი ვერ მივიდა პატრიართან ვერ მოსთხოვა ის სწაფილოს წვენებს რომ ასმევდა ხალხს რატომ ვერ მოსთხოვეთ კალმა უნდა აგინოს და კალმა უნდა მოსთხოვოს ხო დიახ დიახ იმიტომ რომ ხალზე ძლიერი ვერასდროს ვერ იქნებით კაცები რა ვერასდროს რაც არ უნდა ერთი ადგილი გeback. და თུ་ მაგრები ხართ, ხო? მაშინა ადექით და ხალისაკმეები, ხალსაკეთებინე და კაცის საკმეები თქვენ აკეთეთ რა. ტუალეტი, ტუალ, ტუალისაც წილ მეორე ლოყაც. ტუალეტისაც წილ მეორე ლოყაც. თქვენ განსვენიათ რომ თკმულა თვალი თვალისა წილი და კბილი კბილისა წილი. ქართული ანდაზა. მე კი გეუბნებით თქვენ წინnu აღუდგებით ბოროtsc არამედ თუ ვინმე марჯვენა ლოყაში გაგაცნათ მეორე ლოყაც მიუშwirეთ. ვინც აქ არის თარგვანი შეცდომა მეგობრო. თუ ვინმე მარჯვენა ლოყაში გაგარტყათ კი არა რომაელები იუდეველებს ის هيك შეოდნენ რომ მათი მარჯვენა ლოყაში გარტყმა როგორ არის მარჯვენა ლოყაში მეორე ლოყაც მიუშვირეთ მარცხენა ლოყაში გარტყმა იმას ნიშნავდა რომ შენ მისი ტოლი ხარ გესმის და რომ აილა ბიუდე ვალებს араზოს გაუტოლებდნენ თავს ეს იმას ნიშნავდა რომ თუ გაგარტყავენ ამ ლოყაში აი ესეც მიუშვირე იმიტომ რომ გაუტოლე თავი შენ მას არ შეგეშინდეს ესე იგი აكدშიშზე არის საუბარი. ნუ შეਗੇშინდება, მე უშვირე და ვინც მარცხენა ლოყას მიუშვერდა, ხო? იმას ციკდილისას ჯელიელოდა. იმიტომ რომ თავს გაუტოლებდა ამიტ რომაელს. ის კი არა რომ მოდი გამარტყი მე ბეჩავი. აჰა, თხლიშე. მაგითომ კი არა, შიშზე გეუბნებაა, ქრისტე, ნუ შეਗੇშინდებათო. თუ ერთ ლოყაში გაგარტყავ მეორე ლოყაც მიუშვილა, რომ შენ ხેલા ვარ და არმეშიニア შენთან წინ წარდგomis. და გაჩმორეს, ახაც ხვანაერად გითარგმეს, იმიტომ რომ არიცნობენ ისტორიას ეგენი. ფეხზე კიდيات მაგათ ისტორია. ნამცხრებისა და კუკუმალოვარას თამაში უფრო უჩევნიათ. ნამცხრებისა თქლეფა და კუკუმალოვარას თამაში. ნუ წინ მოისურავ შენს განკითხვას და შენი მოსესხამის მოსესხამის წაგებას სამოსელიც თან გაატანე მას. ვინც ერთ ميلზე წაყოლა გაიძულოს ორზე გახევი აჩვენე რომ მაგაზე ძლიერი ხარ აჩვენე ვინც ქთხოს იმიტომ რომ ერთ ميلზე გაყოლა იმ პერიოდისთვის რომაელებს ჰქონდათ უფლება რომ იუდეველებს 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 ეبرზანათ რომ ერთ ميلზე რაღაცა კილომეტრების მანძილია თავიში ტვირთი ეტარებინათ და მე მე აღარ. მე დამოართმედნენ ამ ტირს და თვითონ ატარებდნენ, მაგრამ ქრისტე ეუბნება თუ 1 მილზე მოგთხოვან 2 მილი გაუტარე. იმიტომ რომ შენ იმაზე მაგარი ხარ, უთხარი. უთხარი რომ არ გეშინია, კარგი. ვინც გთხოვოს მიეცი ზურგს ნუ შეაქცევ. მას, ვისაც შენგან სესხება სურს. ვინც გთხოვოს მიეცი ზურგს ნუ შეაქცევ მას, ვისაც შენგან სესხება სურს. ну ихла ока расхснили араферия მეგონი ყველაფერი კარგად არის გასაგები ახლა უნდა დაგემშვიდობოთ მეგობრებო დღეს საკმარისი იყო რაც წავიკითხეთ და მომავალ შეხვედრამდე ой ჩემი ბაია მომიდა